გაიმართება ქვეყანაში საპრეზიდენტო არჩევნები თარიღს გიორგი მარგველაშვილი რამდენიმე წუთში დაასახელებს. საზოგადოებრივი აზრის მორიგი კვლევა NDI-ი გამოკითხვის შედეგებს აქვეყნებს როგორია შეფასებები. თბილისში 40 წლამდე მამაკაცი მოკლეს, რა მოხდა პოლიტკოვსკაიას ქუჩაზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი საპრეზიდენტო არჩევნების თარიღს ასახელებს. ბრიფინგი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ამ წუთებში იწყება. პირდაპირ ეთერში ვრთავთ ადმინისტრაციას. მოგესალმებით, პატივცემულო საზოგადოება, მინდა მოგახსენოთ, რომ მიღებულია გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ მორიგი საპრეზიდენტო არჩევნები დაინიშნოს ამ წლის 28 ოქტომბერს. ეს გადაწყვეტილება მიღებულია საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეთანხმებით, შესაბამისად დღეს შესაბამისი დადგენილება გადაეგზავნება საქართველოს პრემიერ-მინისტრს და შემდეგ წარიმართება შესაბამისი პროცედურები. თუ შეიძლება ვისარგებლებ შემთხვევით და დადისვამ მკითხვას. ჩვენთვის საინტერესო არის თქვენი პირადი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ საზოგადოება ელოდება იმას, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით საქართველოს მოქმედი პრეზიდენტი და ასევე თუ შეიძლება რომ გვიპასუხოთ იმის გათვალისწინებით, რაც წერია NDI-ის დასკვნაში, რომ იმ შემთხვევაში თუ თქვენ მიიღებთ არჩევნებში მონაწილეობას, თქვენი შანსები ქართული ოცნების კანდიდატთან მიმართებაში საკმაოდ მაღალი არის და ამავდროულად გითხავთ გადაუწყვეტელ ამომრჩეველთან დაკავშირებით, რომელსაც ჯერ საკუთარი არჩევანი არ აქვს, ეს ციფრიც არის უპრეცედენტოდ მაღალი. რაზე მიგანიშნებთ ეს ფაქტი? მადლობა. მეორე კითხვაა, შევეცდები რომ სწრაფად და მოკლედ ვპასუხო. პირველ რიგში ჩვენ ვსაუბრობთ გადაუწყვეტელ ამომრჩეველზე. ყველაფერი გავაკეთეთ ამ 5 წლის განმავლობაში იმისთვის, რომ დაგვებნია ჩვენი ქვეყნის ამომრჩეველი და დაგვებნია მათი მოლოდინები ქვეყნის მთავარი ინსტიტუტებთან მიმართებაში. დღეს ამომრჩეველმა იცის, რომ პრეზიდენტს უკვე ჩამოართვეს უშიშროების საბჭო, რომ პრეზიდენტს ჩამოართვეს მოსამართლეების დანიშვნის უფლება, რომ პრეზიდენტს ჩამოართვეს საერთაშორისო აქტიურობების უფლება, რომ ფაქტიურად მოქალაქეობის უფლების ნაწილშიც ფაქტიურად იუსტიციის მინისტრის გადასაწყვეტი იქნება ეს საკითხები. აქედან გამომდინარე მოქალაქეები დაბნეულები არიან, არა მარტო მოქალაქეები არიან დაბნეული, მთელი პოლიტიკური სპექტრია დაბნეული, იმიტომ რომ ბევრი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა სისტემურად რყევა, არა მარტო პრეზიდენტის ინსტიტუტის, არამედ ისეთი მნიშვნელოვანი ინსტიტუტის, როგორიცაა მაგალითად უშიშროების საბჭო და სხვა. შესაბამისად, ჩემთვის არ არის გასაოცარი ჩამოუყალიბებლობა მოქალაქეების იმასთან დაკავშირებით თუ რა მოლოდინები უნდა გქონდეთ საპრეზიდენტო ინსტიტუტის მიმართ. ჩემ გადაწყვეტილებას მოგახსენებთ, როდესაც ამასთან დაკავშირებით ვიქნები მე ჩამოყალიბებული და მათ შორის ეს ფაქტორებია, რაც ამ წუთას ჩამოგითვალეთ, იმიტომ რომ ძალიან რთულია ქვეყანაში, სადაც აი ამდენი გაჭირება იყო ქვეყნის პირველი პირი და არ შეგეძლოს დაეხმარო შენს მოქალაქეებს, ვიზეც ყველაზე მეტად შეგტკივა გული. შესაბამისად ამ გადაწყვეტილებას მოგახსენებთ, როდესაც მივიჩნევ საჭიროდ და ბოლო კითხვა რა იყო? კიდევ ერთი ნაწილი იყო კითხვის. თქვენ შანსებთან დაკავშირებით იმ შემთხვევაში თუ თქვენ გადაწყვეტთ მონაწილეობას, კვლევითაც ცხადია, რომ თქვენი შანსები არის მაღალი ქართული ოცნების კანდიდატთან მიმართებაში, ბატონო პრეზიდენტო. გავიგე, ქართული ოცნების კანდიდატი როგორც ასეთი, მე როგორც ხვდები, ბუნებაში არ არსებობს. მე ამდენი ხნის განმავლობაში ვსაუბრობდი იმის თაობაზე, რომ ქართული ოცნება ვერ დააყენებს კანდიდატს, იმიტომ რომ ამ კანდიდატმა აი ამ ყველაფერზე, რაც მე ვთქვი, პლუს იმ დანარჩენ თემებზე, რაც 5 წლის განმავლობაში იყო, რომ ვეტოს თუ გამოიყენებ, მტერი ხარ და სასახლეში თუ შეხვალ, მოღალატე ხარ, აი მთელი ეს ამ თემებზე უნდა, ასე ვთქვათ, თავის თავზე აიღოს ეს ყველაფერი და ხელი მოაწეროს, რომ იქნება მორჩილი და ყველაფრის შემსრულებელი. აქედან გამომდინარე, იმას, რასაც ჩვენ დღეს ვისმენთ, რომ საუბარი არის, რომ იქნება არაპარტიული კანდიდატი, რომელსაც თურმე მართველი პარტია დაუჭერს მხარს, აი ეს ცალკე ეს ფენომენი ამასთან დაკავშირებითაც მინდა რომ ყურადღებით დააკვირდეთ. რა განსხვავება იქნება ამ კანდიდატსა და ჩემს შორის, როდესაც მე ვიყავი საპრეზიდენტო კანდიდატი. ზუსტად ესე, მე არ ვიყავი არც ერთი პარტიის წევრი
და მართველი პარტია მიჭერდა მხარს. შესაბამისად იმ კანდიდატმა და შესაბამისად ქართულმა ოცნებამ უნდა უპასუხოს ერთ მნიშვნელოვან კითხვას. 5 წლის განმავლობაში მე რომ მაყვედრი და მართველი პარტია, რომ თუნდაც ჩემ გვერდით იდგა არჩევნებში, აქედან გამომდინარე, რომ მეუბნებოდა, რომ ყველაფერზე ხელი უნდა მომეწერა, რასაც მართველი პარტიის პოლიტსაბჭო გადაწყვეტდა. რანაირ დამოუკიდებელ კანდიდატზე გვაქვს საუბარი. კიდევ ერთხელ, ზუსტად ასე. 2013 წელს მე არ ვიყავი პარტიის წევრი და უბრალოდ მხარს მიჭერდა მართველი პარტია. ასე რომ აი ეს კიდევ ერთი კურიოზი, ასე ვთქვათ, როგორც კი დაიწყო არჩევნები, კურიოზული სიტუაციები წარმოიქმნა, გეგონება ახალი ფორმატი არის იმასთან დაკავშირებით. უპარტიო კანდიდატი. აბა მე ვინ ვიყავი? უპარტიო კანდიდატი არ ვიყავი, რომელსაც 5 წელიწადი იმას აყვედრიდნენ, რომ თუნდაც ქართული ოცნება რასაც იტყვის, იმ დღის წესრიგისთვის უნდა დამეჯერებინა. ასე რომ ეს ჩავთვალოთ წინა საარჩევნო კურიოზად, რომ უპარტიო კანდიდატს ასახელებს ქართული ოცნება. ან არის პარტიის კანდიდატი, ან არ არის. ზუსტად ასე ვიყავი მეც უპარტიო. ბატონო პრეზიდენტო, მიუხედავად იმისა, მე მინდა გკითხოთ, თქვენ თქვით, რომ თქვენს პოზიციას როცა ჩამოყალიბდებით, მაშინ გაგვაცნობთ, თუმცა მე მინდა გკითხოთ დავით უსუფაშვილთან დაკავშირებით მის შეთავაზებაზე და მისგან გავიგეთ, რომ თქვენ ეს შეთავაზება არ მიიღეთ. მან თქვა ესეთი ფრაზა, რომ საქართველოს მოქმედი პრეზიდენტი გრძელვადიანი პოლიტიკური საქმიანობით არ არის დაინტერესებული. თუ შეგიძლიათ რომ განმარტოთ ეს რას ნიშნავს და მიუხედავად იმისა, თუ მიიღებთ გადაწყვეტილებას, რომ არაპირებთ მეორე ვადით იბრძოლოთ, ხომ არ შეიძლება გიხილოთ საარჩევნო კამპანიაში სწორედ დავით უსუფაშვილის გვერდით? მოგახსენებთ, ბატონ დავითთან მქონდა არაერთი შეხვედრა, მქონდა აგრეთვე შეხვედრა სხვა პოლიტიკოსებთან, თავისუფალ დემოკრატებთან. ბატონი დავითი გეგმავს პარტიის შექმნას. და ნათელია, რომ მე პარტიული ცხოვრებით არ მიცხოვრია აქამდე და მე მას ვუთხარი, რომ მომავალშიც არ ვაპირებ პარტიული ცხოვრებით ცხოვრებას. ბატონმა დავითმა სავარაუდოდ ეს იგულისხმა. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. თქვენ ნაწილები ამ შეხვედრის იცით, იმიტომ რომ ბატონი დავითის შეფასება ქვეყანაში სისტემურ პრობლემებზე, ინსტიტუტების შესუსტებაზე, პოლიტიკური ცხოვრების შესუსტებაზე, იმაზე რა როლი შეიძლება თითოეულმა ჩვენთაგანმა ვითამაშოთ ქვეყნის გაძლიერებაში, თქვენ ეს იცით და მათ ძირითად ნაწილს ვიზიარებ. თუმცა ამ ეტაპზე პოლიტიკური პარტიის მშენებლობა და ამ პოლიტიკური პარტიის მშენებლობის პარალელურად ერთად, ასე ვთქვათ, ამ ტაქტიკით ერთად მოძრაობა, ამ ეტაპზე მე ვთქვი, რომ ჯერჯერობით ამისთვის მზად არ ვარ. თუ შეიძლება ბოლო კითხვა მექნება, რომ გითხრათ, თქვენი გადაწყვეტილება არჩევნებთან დაკავშირებით, რაზე იქნება დამოკიდებული? რა შემთხვევაში მიიღებთ გადაწყვეტილებას ან მონაწილეობაზე ან პირიქით? მოგახსენებთ, პირველი ჩამოვთვალე უკვე წინა კითხვაში და შემიძლია გავიმეორო, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტს ძალიან წარმატებულად საკონსტიტუციო რეფორმის შედეგად ჩამოაშორეს ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტიტუტები, რაც ჰქონდა პრეზიდენტს დარჩენილი, ეს იყო უშიშროების საბჭო, საერთაშორისო ურთიერთობები, მოსამართლეები და ნაკლებად მნიშვნელოვანი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოქალაქეების თემა. ამ ფონზე რამდენად შეიძლება ემსახურო ქვეყანას, უნდა შეაფასო იმ ვითარებიდან გამომდინარე, რომელიც იქნება და ჯერჯერობით პოლიტიკური ვითარება ქვეყანაში არ არის დაალაგებული. კიდევ ერთხელ, რასაც გეუბნებოდით ბოლო 7 თუ 8 თვის განმავლობაში, ქართული ოცნება ვერ აყენებს კანდიდატს, თუ აპირებენ, რომ აი ეს რაღაცა კურიოზი მოაწყონ, რომ თითქოს არაპარტიულ კანდიდატს აყენებენ და ამავე დროს პარტია დაუჭერს ხარს, ეს დარჩება კურიოზად და იქნება ქვეყნისთვის და ქვეყნისთვის არა. ყველაზე მეტად სავარაუდო თვითონ ქართული ოცნების იმიჯისთვის დამაზარალებელი, იმიტომ რომ გაუგებარია რაზე არის საუბარი, შესაბამისად პოლიტიკური სპექტრის დაალაგების კვალდაკვალ და იმ ამოცანების კვალდაკვალ, რაც ქვეყნის წინაშე დგას, მე მოგახსენებ ჩემ გადაწყვეტილებას. ბატონ პრეზიდენტო, თუ შეიძლება იმ შემთხვევაში თუ თქვენ არ ჩაერთვებით საარჩევნო კამპანიაში როგორც კანდიდატი, ვის ექნება თქვენი პოლიტიკური მხარდაჭერა, ამაზე თუ გიფიქრიათ და ქართული ოცნების კანდიდატთან დაკავშირებით თქვენ ისაუბრეთ და მინდა დავაზუსტო. ვრცელდება ინფორმაცია, რომ შესაძლოა ეს დამოუკიდებელი კანდიდატი იყოს სალომე ზურაბიშვილი. როგორ ფიქრობთ, ის იქნება თუ არა რეალურად დამოუკიდებელი თუ გადავხედავთ პოლიტიკურ წარსულს? კიდევ ერთხელ, აქ არ არის მე ვერ ვისაუბრებ რომელიმე კონკრეტულ ადამიანზე, მით უმეტესოც ადამიანს თავისი თავი ჯერ არ დაუფიქსირებია როგორც კანდიდატის.
მაგრამ მინდა ძალიან მარტივად გითხრათ. 2013 წელს, როდესაც მე მხარს მიჭერდა ქართული ოცნება, არ ვიყავი არც ქართული ოცნების, არც სხვა პარტიის წევრი. ანუ ვიყავი ის დამოუკიდებელი კანდიდატი, რომლის ხელახლა გადაფუთვასაც დღეს ცდილობს მართველი პარტია. ამ დამოუკიდებელ კანდიდატს 5 წლის განმავლობაში იმას აყვედრიდნენ, რომ ის პარტიის ერთგული არ იყო. შესაბამისად, აი ეს კურიოზი, რომ გვეტყვიან, რომ დამოუკიდებელია, მაგრამ მის უკან იდგება პარტია, არ გაიყიდება არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ. უნდა ვაღიაროთ, რომ სხვა ადამიანებსაც გააჩნიათ ინტელექტიც, ანალიზის უნარიც და ყველა შეაფასებს იმას, რაც მომხდარა. შესაბამისად, ხა ლაპარაკი იმაზე, რომ დამოუკიდებელ კანდიდატს უჭერს პარტია მხარს, რაღაცა პოლიტიკურ ოქსემორონად მიმაჩნია. შემდეგი. ბატონო პრეზიდენტო, თუ სწორად გავიგე, ამ პირობებში, როდესაც პრეზიდენტს აქვს უფლებები შეკვეცილი, თქვენ არაპირებთ, უაზრობად მიგაჩნიათ ამ დროს კამპანიაში ჩართვა. ასევე არაპირებთ არც ერთ პარტიასთან და თქვათ არც ახალ შექმნილ პარტიასთან თანამშრომლობას. ხომ არ შეიძლება ისე გავიგოთ, რომ 2020 წლისთვის უფრო გაქვთ თქვათ გეგმები საპარლამენტო არჩევნებისთვის, როგორც დამოუკიდებელ კანდიდატს და რაც თავარია კითხვის მეორე ნაწილი, ხომ არ გეგმავთ გიორგი კვირიკაშვილთან რაიმე სახის თანამშრომლობას, როგორც ორი დამოუკიდებელი კანდიდატი? არა, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ის როგორც თქვენ ჩამოაყალიბეთ, მე ასე არ ჩამომიყალიბებია, რამდენჯერმე ვთქვი იმის თაობაზე, რომ არსებობს ფაქტორები და გაგაცანით ეს ფაქტორები, ეს არის შეზღუდული უფლებამოსილებები პრეზიდენტისთვის, მაგრამ აგრეთვე არსებული ვითარება და ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევები და აქედან გამომდინარე გავაკეთებ მეთქი შეფასებას. ერთადერთი რაც თქვენ სწორი აღწერით, რომ მე პარტიულ ცხოვრებას არ ვაპირებ. ბატონო პრეზიდენტო, გამიმთავრებია და კითხვის ბოლო იყო კვირიკაშვილი. კვირიკაშვილთან არასდროს ცხოვრებაში არ მქონია პოლიტიკურ სამომავლო გეგმებზე საუბარი. კვირიკაშვილთან მუშაობდი როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრთან თანამშრომლობით იმ ნაწილში, რა ნაწილში ჩვენ შეგვეძლო ერთად რაღაცა კონკრეტული საკითხები გაგვეკეთებინა და ქვეყნის მდგომარეობა წინ წაგვეწია. ბატონო პრეზიდენტო, თქვენი საუბრიდან გამომდინარე ვისარგებლებ კიდევ ერთხელ შემთხვევით და გითხავთ, ანუ ხომ არ ელოდება ქვეყნის მოქმედი პრეზიდენტი მაინც ქართული ოცნების გადაწყვეტილება საპრეზიდენტო კანდიდატთან დაკავშირებით, რადგან ცნობილია, რომ ეს გადაწყვეტილება საბოლოოდ მაინც რამდენიმე დღეში გამოცხადდება და ამის გამო თქვენ ნაწილობრივ გაკრიტიკებენ კიდეც, რომ რაღაცა გარკვეული გაურკვევლობა არის თქვენ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ანუ რატომ გიჭირთ საბოლოო გადაწყვეტილების მიღება, კი თუ არა მონაწილეობა მომავალ არჩევნებში? რიგში ქართული ოცნების გადაწყვეტილებას ნამდვილად არ ველოდები, მაგრამ ქართული ოცნების გადაწყვეტილება, რაც ცოტა ხნის წინ დაფიქსირდა, რომ ქართული ოცნება არ იღებს არჩევნებში მონაწილეობას და ვერ აყენებს კანდიდატს და არგუმენტები, რომლებიც იქნა დასახელებული, ის რომ ერთპარტიული მმართველობა არ უნდა იყოს ქვეყანაში და ის რომ ესე იგი ეს რაღაცნაირად ცუდად იქნება აღქმული, ხო არ გახსენდებათ ვის მიერ იქნა ეს წამოჭრილი ეს საკითხები და ვის მიერ იქნა დაყენებული. ქედან გამომდინარე, მე კი არ ველოდები ქართულ ოცნებას. ქართულ ოცნებას უკვე დავაფიქსირებინე ის რისი ინტერესით, რაც ჩემს ინტერესში და ქვეყნის ინტერესში შედიოდა. ჩემს ინტერესში არა როგორც პოლიტიკოსის, არამედ როგორც ადამიანის, რომელსაც ნამდვილად არ უნდა რომ ერთპარტიული მმართველობა იყოს. მე მივესალმები იმას, რომ ქართულმა ოცნებამ გაიაზრა 2 წლის მერე, რაც მე მათ ეს პარლამენტში უთხარი, მაგრამ დღეს გაიაზრეს ის პრობლემა, რომ სრული ყველაფრის ხელში აღება პრობლემა არის, როგორც პასუხისმგებლობის თვალსაზრისით, ასევე დემოკრატიული სტანდარტის თვალსაზრისით. მე ამას მივესალმები, რა გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული. ნამდვილად მივესალმები. ერთადერთი მინდა რომ ეს არ იყოს კურიოზის სახით და არ გამოვიდეს ისე, რომ თითქოს ქართული ოცნება არ იღებს მონაწილეობას და ამ დროს არაპარტიულ კანდიდატს აყენებს. ეს უკვე გავიარეთ. ეს უკვე გავიარეთ 2013-ში ასეთი კანდიდატი მე ვიყავი და დღემდე ვერ არიან იმასთან შეგუებული, რომ შეიძლება ადამიანს მხარი დაუჭირო და მე ასე ვთქვათ იმ ადამიანს დამოუკიდებელი პოზიცია ჰქონდეს. შემდეგ რა იყო, რა მიჭირს? არა, არ მიჭირს, ტაქტიკურად ასე მიმაჩნიეს სწორი, არ მიჭირს არანაირად პირიქით ტაქტიკურად ასე მიმაჩნიეს სწორი და მე ვფიქრობ, რომ ვინც ანალიზს აკეთებს და თვალს ადევნებს ამ ვითარებას,
ჩემი ნაბიჯების შედეგებს ხედავს. შემდეგ ბატონო პრეზიდენტო, არასაარჩევნო საკითხთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ კითხვა. საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება მარიხუანას ლეგალიზაციასთან დაკავშირებით მოხმარებასთან, მაგრამ მინდა კითხვა დაგისვათ, როგორ შეაფასებთ NDI-ის მიერ დღეს გამოქვეყნებული კვლევის კონტექსტში, სადაც გამოკითხულთა 74% მოსახლეობის ფიქრობს, რომ ლეგალიზაცია არ უნდა მომხდარიყო. თქვენი შეფასება როგორია ამ გადაწყვეტილებას? მეცეთ რა შეასახმე, ასეთ საკითხებზე რამდენად გამოკითხვები ადეკვატურად ასახავს მოსახლეობის შეხედულებას. მოდით ასე ვთქვათ, რომ 74% ფიქრობს, რომ მარიხუანის მოხმარება არ არის, ასე ვთქვათ, კარგი და დადებითი ჩვევა. მე შემიძლია შევუერთდე ამ 75%-ს, ალბათ შეიძლება შევუერთდე კიდე 90%-ს, ვისაც მიაჩნია, რომ სიგარეტის მოხმარება არის კატასტროფა. შემიძლია შევუერთდე კიდე ალბათ, არ ვიცი, 100%-ს მოქალაქეებისა, ვისაც მიაჩნია, რომ ალკოჰოლის მოხმარება არის ცუდი, ზედმეტი, მაგრამ უნდა გავავლოთ ზღვარი. ცუდი და კარგი ჩვევა ერთია და მე ვიზიარებ იმ ადამიანის პოზიციას, ვისაც არც ალკოჰოლის მოხმარება, არც ნარკოტიკის, უბრალოდ მარიხუანის, არც ნიკოტინის არ მიაჩნია სწორი, მაგრამ ეს ერთი საკითხია და მეორე საკითხია, რამდენად ჩვენ ამის გამო ადამიანები უნდა გვყავდეს ჩასმული ციხეში. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამ ზღვრის გავლება და ამ ზღვარის გავლების შინაარსიდან გამომდინარე, რომ აქ ლაპარაკია, რომ ადამიანები ციხეში არ უნდა იყვნენ ამის გამო, სრულიად სწორი და ღირებულებითად გამართული და თავისუფლებაზე არის ორიენტირებული საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. შეიძლება საკონსტიტუციო სასამართლოს 100% სავარაუდოდ ისინიც მიიჩნევენ, რომ მარიხუანის მოხმარება არ არის კარგი. მაგრამ აი ეს ზღვარია, უნდა ვიცოდეთ. ერთი არის არ მოგწონდეს რაღაც და მეორე არის ამის გამო ადამიანს ციხეში სვავდე. და თავისუფალი საზოგადოება ამ ზღვარს ძალიან აფართოებს და რაც უფრო გავაფართოებთ ამ ზღვარს, მით უფრო თავისუფლები ვიქნებით. რაც უფრო მეტად მივცემთ ჩვენ მოქალაქეებს უფლებაც თვითონ აირჩიონ როგორ მოიქცნენ, ცუდათაც და კარგათაც. ასე რომ მე მხარს ვუჭერ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას და აგრეთვე მიმაჩნია სრულიად უპასუხისმგებლოა თავდასხმები საკონსტიტუციო სასამართლოზე. ინსტიტუტებს ამ ქვეყანაში ამ ბოლო დროს ძალიან იოლად ესხმიან მარჯვიდან, მარცხნიდან, ზევიდან და ქვევიდან და ამ ინსტიტუტებს თუ დავანგრევთ მთლიანად, მაინტერესებს მე ვინ დაიცავს ნებისმიერ კანონს, ყველა ინსტიტუტს თუ შევარყევთ. ბატონო პრეზიდენტო, რამდენიმე დღის წინ საპარლამენტო უმრავლესობის წევრები აღნიშნავდნენ, რომ მნიშვნელოვანია პრეზიდენტის საქმიანობა მეტად უფრო გამჭვირვალე გახდეს და პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხარჯები საჯარო გახდეს. როგორ ფიქრობთ, რატომ გაჩნდა ეს კითხვები პრეზიდენტის ადმინისტრაციის და პრეზიდენტის მიმართ? საუბარი იყო იქ მივლინებებზე პრეზიდენტის, რომ ბევრი ბიუჯეტის თანხები იხარჯება. იცით რა, რატო გაჩნდა კითხვა მით უმეტეს როდესაც ასეთი მართლა სტრესულ პირობებში იმყოფება ფაქტიურად ყველა პოლიტიკური გუნდი. ეს კითხვა რატო გაჩნდა ჩემთან არ არის, იმიტომ რომ მე არ ვიცი რატო არის ასეთი. ეს იყო პირდაპირ ჩართვა პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან გიორგი მარგველაშვილმა საპრეზიდენტო არჩევნების თარიღი დაასახელა, ის 28 ოქტომბერს გაიმართება. რაც შეეხება იმას, მიიღებს თუ არა თავად ხელმეორედ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას, ეს მისი თქმით ჯერ არ გადაუწყვეტია. დავით უსუფაშვილის საპრეზიდენტო არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. მისი განცხადებით, პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი გრძელვადიანი პოლიტიკური საქმიანობით დაინტერესებული არ არის, შესაბამისად მათი ერთობა ვერ შედგა. დავით უსუფაშვილს რამდენიმე პარტიის მხარდაჭერის იმედიც აქვს, მათ შორის სავარაუდოდ იქნებიან თავისუფალი დემოკრატები. უსუფაშვილი ასევე ამბობს, რომ ღირსეული კონკურენტები ყავს, თუმცა პრიორიტეტები მოსახლეობამ თავად უნდა განსაზღვროს. ჩვენ შევჯერდით იმ პოზიციაზე, რომ მე უკვე საბოლოოდ შევდივარ ამ პროცესში კანდიდატის სტატუსით, ხოლო გიორგი გრძელვადიან პარტიულ-პოლიტიკური საქმიანობისგან თავს იკავებს. მე მექნება ძალიან დიდი იმედი იმისა, რომ საზოგადოებაში არსებული მოთხოვნილება სერიოზულ ახალ ევროპულ, ანუ ევროპულ და ეროვნულ ნიადაგზე მყარად მდგომი, არა ნაციონალურ, არა ოცნებურ, არა პუტინისტური მიმართულების
პოლიტიკური ძალა, რომელიც 2012 წლის ცვლილებას იმ პრინციპებს ცხოვრებაში გაატარებს. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის მიხედვით ხვალ რომ საპრეზიდენტო არჩევნები ტარდებოდეს, გამოკითხულთა მხოლოდ 20%-ს აქვს გადაწყვეტილი, ვის მისცემს ხმას, 74%-ს კი ჯერ არ გადაუწყვეტია. NDI-ი და CRRC საქართველოს 2018 წლის ივნისში ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები დღეს გამოაქვეყნეს. კვლევაში ასახულია ქვეყნის განვითარების კურსთან, რეფორმებთან, მიმდინარე მოვლენებთან, გარემოს დაცვასთან, საპრეზიდენტო არჩევნებთან და პარტიების მხარდაჭერასთან დაკავშირებული საკითხები. კვლევის საველე სამუშაოები ჩატარდა 23 ივნისი 8 ივლისის პერიოდში საქართველოს მასშტაბით ოკუპირებული ტერიტორიების გამოკლებით 2409 პირისპირი ინტერვიუს წარმომადგენლობით შერჩევის საფუძველზე. კვლევის ცდომილება 1.19%-ია. კვლევის შედეგებს და შეფასებებს შორენა ხვიჩია გაგვაცნობს ახლა პირდაპირ ეთერში. შორენა გისმენთ. მარიამ, თემა, რომელთაც შენ დაიწყე საუბარი, სწორედ ერთ-ერთი მთავარი მონაცემია ამ კვლევაში და სწორედ ეს მონაცემი გამოყვეს თავად კვლევის ავტორებმაც. ბოლოს მედიასთან გაკეთებულ განცხადებაში ისინი ამბობდნენ, რომ 74% გადაუწყვეტელი ამომრჩეველისა, ეს არის უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელი, როდესაც არ იცის ამომრჩეველმა ხვალ რომ საპრეზიდენტო არჩევნები იყოს, ვის დაუჭერდა მხარს. ეს საკმაოდ დიდი ელექტორატია, მათი განცხადებით და თუმცა შესაძლოა ეს მონაცემი ამ მონაცემზე გავლენა იქონია იმ ფაქტმაც, რომ როდესაც კვლევა ტარდებოდა, ბევრი კანდიდატი, რომელიც დღეს არის დასახელებული, არ იყო დასახელებული. ამ მონაცემების მიხედვით, რომელიც NDI-მ გამოაქვეყნა, ასე თუ კი რიგითობაში ჩამოთვლილ რიგითობაში კონკრეტულ კანდიდატებში იქნებოდა მოხსენებული გიორგი მარგველაშვილიც, ასე ნაწილდება პროცენტები, ქართული ოცნების კანდიდატს უჭერს მხარს 12%, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს 10%, პასუხი უარზე 9%, უარი პასუხზე, გიორგი მარგველაშვილს 6% აქვს, დავით ბაქრაძეს ასევე 6%, შალვა ნათელაშვილს 4% და სხვა კანდიდატებს ყველას ერთად 7%, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი გიორგი მარგველაშვილი არ იქნებოდა ამ ჩამონათვალში, ქართულ ოცნებას ეზრდება მხარდამჭერთა რაოდენობა NDI-ის კვლევის მიხედვით და ის შეადგენს 17%-ს, უარი პასუხზე 9%, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი 8%, დავით ბაქრაძე 7%, შალვა ნათელაშვილი 5% და სხვა კანდიდატებს ისევ 7% აქვთ. ამ კვლევამ რამდენიმე საყურადღებო შედეგი გამოკვეთა. მოსახლეობა კვლევას აცხადებს, რომ უკმაყოფილოა ქვეყნის განვითარების და ძალიან წუხს ეკონომიკურ მდგომარეობაზე. რაც შეეხება მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებს, მოსახლეობის თითქმის 75% ამბობს, რომ გადაწყვეტილება თუ ვის მისცემს ხმას ჯერ არ მიუღია. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, რომელიც ბოლო წლებში დაფიქსირებულა გადაუწყვეტელი ამომრჩევლების ჩვენს კვლევაში. რაც შეეხება იმას თუ ვის მისცემდნენ ხმას, არც ერთ კანდიდატს არ აქვს ძალიან მაღალი მხარდაჭერა. საინტერესო და საგულისხმო არის ის, რომ პრეზიდენტი მარგველაშვილის მონაწილეობის შემთხვევაში კანდიდატებს შორის პროცენტი ოდნავ იცვლება, როდესაც პირველ ტურზეა საუბარი, ხოლო რაც შეეხება მეორე ტურს, მაშინ როდესაც ქართული ოცნება ინარჩუნებს თითქმის ერთნაირ მაჩვენებელს, ყველა სხვა ოპონენტის წინააღმდეგ პრეზიდენტ მარგველაშვილის შემთხვევაში მათი პროცენტულობა საკმაოდ უახლოვდება ერთმანეთს. გადაუწყვეტელი ამომრჩევლის რაოდენობა არის ძალიან დიდი. ყოველი 4-დან 3 ამბობს, რომ არ იცის ვინც მიცეს ხმა, რა თქმა უნდა, აქ მნიშვნელოვან როლს თამაშობდა ის, რომ გამოკითხვის პერიოდში კანდიდატების დიდი რაოდენობა ჩვენ არც კი ვიცოდით ვინ იყო. იმ სიტუაციაში, რაც მაშინ ჰქონდა, დიდი ნაწილმა ნაწილმა არ იცის და არ არის ჩამოყალიბებული ვის მიცემს ხმას და ის კანდიდატები, რაც ჩვენ შევიტანეთ კვლევაში, დღეს უკვე არ იქნება რელევანტური, იმიტომ რომ დღეს გაცილებით მეტი კანდიდატის ვინაობა ვიცით, ვიდრე მაშინ ვიცოდით. ეს მონაცემები შევაფასებინეთ როგორც ოპოზიციას, ასევე ქართულ ოცნებას. ოპოზიციას იმედს უსახავს ეს 74% და ფიქრობენ, რომ პოტენციურად დიდი შანსია, რომ ეს 74% მიიზიდოს სწორედ ოპოზიციამ და ისინი ფიქრობენ, რომ ამ ადამიანებმა ქართულ ოცნებას აჩვენებს, რომ მათი ამურჩევლის იმედები მმართველმა გუნდმა ვერ გაამართლა. ეს კვლევა ჩატარდა მაშინ, როდესაც არ იყო ჯერ კიდევ დასახელებული ჩვენი კანდიდატი და ის, რომ ეს კანდიდატი არის გაერთიანებული კოალიციის. ამ კვლევაში ცალსახად იყო ნათქვამი, რომ ხალხი მოითხოვდა ერთიანი ოპოზიციური კანდიდატის დასახელებას და ნაწილობრივ ეს ჩვენს მიერ იქნა შესრულებული. ჩემი შანსი 0-დან 100%-მდეა.
იმიტომ რომ მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა 70-75% დღევანდელი მდგომარეობით არ არის ჩამოყალიბებული ვის მისცემს ხმას. ამას აჩვენებს არაერთი კვლევა და ესაა ჩვენი რეალობა. ამიტომ მე მგონი ამ ბრძოლაში, ამ საარჩევნო მარათონში კანდიდატები შევდივართ დაახლოებით თანაბარი საწყისი პირობებით. ფიქრობ ჩვენ კაიხანი აღარ გვჯერა ბიძინა ივანიშვილის დაპირებების და NDI-ის რეიტინგების. პასიურობა მოსახლეობაში და ნიჰილიზმი საარჩევნო პროცესების მიმართ არის ჩვენი ტრაგედია. ეს ნიშნავს, რომ ხალხს აღარ უნდა მიიღოს ქვეყნის მართვა-გამგეობაში მონაწილეობა და ის ვერ ახერხებს გამოვიდეს საარჩევნო დეპრესიიდან. ქართულ ოცნებაშიც ოპოზიციის მსგავსად ფიქრობენ, რომ ამ 74%-დან, რომელსაც NDI-ის კვლევის მიხედვით ჯერ არ გადაუწყვეტია საპრეზიდენტო არჩევნებში ვის უნდა მისცეს ხმა, დიდ ნაწილს მოიზიდავენ თავად და ფიქრობენ, რომ ეს დიდი მაჩვენებელი განაპირობა მეტწილად იმ ფაქტმაც, რომ ქართულ ოცნებას ჯერ კიდევ არ ყავს დასახელებული კანდიდატი და მით უმეტეს არაფერი იყო ცნობილი მაშინ, როდესაც კვლევა ტარდებოდა. როდესაც არის ამდენი უარი პასუხზე კვლევაში ან გადაუწყვეტელი ამორჩეველი, ვერანაირად ვერ ასახავს ეს კვლევა რეალურ განწყობებს საზოგადოებაში. და ეს ამას ამტკიცებს ყველა არჩევნები 2012 წლიდან მოყოლებული, როდესაც ძალიან მნიშვნელოვნად ცდება ხოლმე NDI-ის კვლევის შედეგები და საარჩევნო შედეგები. რაც შეეხება უარს პასუხზე, ეს ალბათ გამოწვეული არის თვითონ კვლევის მიმართ საზოგადოებაში არსებული გარკვეული უნდობლობით, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ამ კონკრეტულ ორგანიზაციასთან დაკავშირებით რაღაც დოზით არსებობს. რატო არის 74%? სწორედ იმიტომ, რომ ყველას არ წარუდგენია ჯერ კანდიდატი და მოსახლეობა ელოდება, რომ ქართულმა ოცნებამ წარადგინოს თავისი კანდიდატი და დარწმუნებული ვარ 74%-დან უდიდესი უმრავლესობა მას დაუჭერს ხარს. კიდევ ერთი კითხვა, რომლითაც შესაძლოა პოლიტიკოსების ნაწილი ფიქრობს, რომ პოლიტიკური ნება არის ხალხის გამოხატული. კიდევ ერთი კითხვა ჟღერს ასე, რომელი პარტია დგას თქვენ შეხედულებებთან ყველაზე ახლოს, რომელსაც NDI-ის გამოკითხულთა, NDI-ის მიერ გამოკითხულთა 48%-მა უპასუხა, რომ არც ერთი, ქართული ოცნებას დაუჭირა მხარი 18%-მა, ნაციონალურ მოძრაობას 10%-მა, არ ვიცი უპასუხა 7%-მა, უარი თქვა პასუხზე 5%-მა, ლეიბორისტულ პარტიას აქვს 3% და სხვა პარტიებს 10%. როგორ შეაფასებდით საქართველოს ამჟამინდელ ეკონომიკურ მდგომარეობას? იყო ასეთი კითხვაც, რომელზეც გამოკითხულთა უმრავლესობა ამბობს, რომ ცუდად აფასებს ამ მდგომარეობას და როგორც წინა თვეებს თუ შევადარებთ, ვითარება არის გაუარესებული ამ მხრივ, თუმცა ამავე დროს ეს ადამიანები NDI-ის გამოკითხულები ამბობენ, რომ საქართველოს ეკონომიკის განვითარებისთვის არ არის მნიშვნელოვანი ის ფაქტი, ვინ იქნება მმართველ გუნდში. NDI-ის კვლევა მორიგჯერზე ადასტურებს, რომ ქართული ოცნების მმართველობის პირობებში მნიშვნელოვნად გაიზარდა სიღარიბე, მოსახლეობისთვის არ მოგვარდა უმუშევრობის პრობლემა, დამძიმდა კრიმინოგენული ვითარება, მოსახლეობას აწუხებს ის, რომ წლების განმავლობაში არ იზრდება პენსია და არ ჩანს ამის პერსპექტივა და რაც ყველაზე მთავარია, მოსახლეობის დიდ ნაწილს არ აქვს იმედი, რომ ქართული ოცნება გამოასწორებს ამ ყველაფერს, ვინაიდან ისინი თვლიან, რომ ქვეყანა დღესაც არასწორი მიმართულებით ვითარდება. ეკონომიკური ცხოველების დონე, რა თქმა უნდა გაუმჯობესდეს და იმიტომაც დავამტკიცეთ ახალი სამთავრობო პროგრამა, რომ ახლა წინსვლა ეკონომიკური არსებობს, ეს ობიექტური მონაცემებია, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, რომ 5%-ზე მეტი არის ნახევარ წელიწადში ზრდა. რაც შეეხება გადაუწყვეტელ პრობლემებს, ახლა პრობლემები ნელ-ნელა უნდა გადაწყვეტეს. ახლა რო გითხრათ გეწყინებას და მედიაზეა ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული, იმიტომ რომ ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის შუამავალი არის მედია, ინფორმაცია, მასმია. ამიტომ რადგან ნეგატიურია მედია, როგორც წესი თითქმის ყველა, ხო, აბსოლუტურად. ბუნებრივია საზოგადოებაში შესაბამისი განწყობები იქნება. არა და ოფიციალურ საერთაშორისო ორგანიზაციების, ასე ვთქვათ, შედეგებს თუ ნახავთ, შეფასებები დემოკრატიასთან დაკავშირებით, თავისუფლებებთან დაკავშირებით, ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით, ეკონომიკურ თავისუფლებას, ყველაფერი არის ძალიან წინწასული და პროგრესული. საზოგადოების უდიდეს ნაწილში ძალიან დიდი ხანია ჩამოყალიბდა შეხედულება ამ კვლევების მიმართ, როგორც წესი ისინი დიამეტრალურად განსხვავდება შედეგებისაგან, შესაბამისად გამიჭირდება მე ობიექტურად შევაფასო აღნიშნული კვლევები, ვინაიდან ჩვენ გვესმის, რომ როდესაც ის სრულდება ორგანიზაციების მიერ, რომელთაც აქვს თავიანთი პოლიტიკური დღესდღეობრივი, ყოველთვის შედეგი დგება ჭყალებში ისეთი, როგორც მათ სურთ და მათ სურთ შექმნან თავიანთი რეალობა და საზოგადოებას აჩვენონ მოდელირებული მონაცემები. ზოგადად NDI-ის როგორც ორგანიზაციას პატივს ვცემ, თუმცა ეს კვლევები
არის მე ვიტყოდი პოლიტიკური ინსტრუმენტი იმისათვის რომ ამ მომრჩეველზე მოსახლეობაზე მოახდინონ ფსიქოლოგიური ზემოქმედება. ამიტომ იმდენად ამ კვლევების გამხორციელებელი ორგანიზაციები ძალიან ახლოს არიან რიგ პოლიტიკურ ინტერესებთან, თავისთავად ცხადია აქ ნათლად ჩანს ფსიქოლოგიური ზემოქმედების გარკვეული ნიშნები. კიდევ ერთი აქტუალური თემა, რომელიც მოხდა NDI-ის კვლევაში, ეხებოდა მარიხუანას ლეგალიზებას, მათ დაუსვეს მოსახლეობას გამოკითხულებს. შედეგი კითხვა უნდა მოხდეს თუ არა მარიხუანას ლეგალიზება, რაზეც გამოკითხულთა 74%-მა უპასუხა, რომ არ უნდა მოხდეს ლეგალიზება, 18% ამბობდა, რომ უნდა მოხდეს და არ ვიცი უპასუხა 8%-მა. ამ მონაცემებს და შესაბამის გადაწყვეტილებას საკონსტიტუციო სასამართლოში გამოეხმაურა საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი. ჩემდა გასაოცრად საკონსტიტუციო სასამართლოს აღმოაჩნდა უფრო მაღალი ექსპერტიზა ამ დარგის, ვიდრე ამ დარგის ექსპერტებს საკუთრივ, რომლებსაც დღესაც არ აქვს შეჯერებული პოზიცია და მიმდინარეობს მეცნიერულ მტკიცებებზე დაფუძნებული, ასე ვთქვათ, დისკუსია. საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო ეს გადაწყვეტილება, რაც მიიღო, მე არ მაქვს უფლება რომ დავიწყო კრიტიკა, თუმცა ჩემი პოზიცია არის ის, რომ კოშმარულ სიზმარს არ მინდა წარმოვიდგინო მარიხუანას ზემოქმედების ქვეშ ყოფი ქირურგი საოპერაციოში მასწავლებელი ან ავიადისპეჩერი. და ერთ-ერთი ტრადიციული კითხვა NDI-ის კვლევებში, რომელი ეროვნული საკითხებია თქვენთვის და თქვენი ოჯახისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ლიდერობს როგორც ბოლო გამოკითხვებში, აქაც სამუშაო ადგილები, შემდეგ მოდის სიღარიბე, ტერიტორიული მთლიანობა, განათლება, ფასების ზრდა და ინფლაცია, ხელმისაწვდომი სამედიცინო მომსახურება, ხელფასები, პენსიები და ასე შემდეგ. ასევე დაისვა კითხვა იმასთან დაკავშირებით, აინტერესებდა NDI-ის ხალხის აზრი, ბოლო 10 წელიწადში როგორ შეიცვალა მდგომარეობა საქართველოში შემდეგ საკითხებთან დაკავშირებით და ჩამოთვლილია ეს საკითხები, აღმოჩნდა, რომ გამოკითხულები ფიქრობენ, გაუმჯობესებულია ყველაზე მეტად სიტყვის თავისუფლების მხრივ მდგომარეობა, ასევე ხელმისაწვდომი სამედიცინო მომსახურება, ქალთა უფლებები, განათლება, ფიქრობენ, რომ ყველაზე ნაკლებად გაუმჯობესდა ყველაზე ცუდი სიტუაცია ფასების ზრდის და ინფლაციის კუთხით, ასევე ტერიტორიული მთლიანობის, კრიმინალის და სიღარიბის კუთხით. NDI-მ შიდა პოლიტიკურ საკითხებთან ერთად ქვეყნის საგარეო კურსზეც დასვა კითხვა და იკითხა, რას ფიქრობს ხალხი საქართველოს ხელისუფლების გაცხადებულ განაცხადზე იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო უნდა გაწევრიანდეს ნატოსა და ევროკავშირში. ეს ორი კითხვა ცალ-ცალკე იყო დასმული ნატოსთან და ევროკავშირთან დაკავშირებით. სტაბილური მაჩვენებელია, ისევ როგორც წინა წლებში ხალხი უჭერს მხარს გაწევრიანებას საქართველოსი, თუმცა ევროკავშირის შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრეზენტაციაზეც ითქვა, რომ მცირე აღმავლობა, ანუ უფრო მეტი ადამიანი არის მომხრე ბოლო გამოკითხვის მიხედვით, რომ საქართველო გაერთიანდეს, გაწევრიანდეს ევროკავშირში. მადლობ ჩარნაშორნა ხვიჩი ამ გაგვაცნო NDI-ის კვლევის შედეგები და შეფასებები. ხორავის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე დროებითი საგამოძიებო კომისიის წევრებმა დღეს საქმის მთავარი მოწმის მოკლეს ძმა გამოკითხეს. გამოკითხვა 2 საათზე მეტხანს მიმდინარეობდა. ლუკა კალანდიამ დღეს პირველად გააკეთა მედიასთან კომენტარი. თეუნა ხუბულავა ჩაგვერთვება დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში. თეუნა, გისმენთ. ლუკა კალანდიას არ უსაუბრია იმ დეტალებზე და იმ ინფორმაციაზე, რაც მან გააჟღერა დროებითი საგამოძიებო კომისიის წევრებთან, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მან მედიასთან თქვა, არის ის, რომ მას აქვს ინფორმაცია თუ რა მოხდა 1 დეკემბერს ხორავას ქუჩაზე, აღნიშნა, რომ ის იქ არ იმყოფებოდა, თუმცა არ დაუკონკრეტებია ვისგან აქვს ეს ინფორმაცია. ასევე განმარტა, რომ ბევრ დეტალზე საუბარი მას არ შეუძლია. დეპუტატებმაც განმარტეს, რომ მოკლეს ძმის ლუკა კალანდიას ჩვენება მათთვის იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი, თუმცა გარკვეულ დეტალებზე და გარემოებებზე მათ სხვა მოწმეების ჩვენებებიდან აქამდეც ჰქონდათ ინფორმაცია. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ლუკა კალანდია ბრალდებულია დანაშაულის დაფარვაში, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ის 21 წელს მიღწეული არ არის, მასზე ვრცელდება არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი და ამ საქმეზე მას პატიმრობის ნაცვლად გირაო აქვს შეფარდებული, თუმცა როგორც იცით, პატიმრობაში არის მამამისი და მასთან ერთად დაკავებული კიდევ 2 პირი. ახლა უკვე დროებითი საგამოძიებო კომისიის წევრებმა ფაქტობრივად ყველა მნიშვნელოვანი მოწმე დაკითხეს და ჩვენთან კიდევ ერთხელ გააკეთეს შეფასება და განმარტეს, რომ ისინი ემზადებიან შესაბამისი დასკვნის შემუშავებისთვის. ვერ ვისაუბრებთ. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ვერ გეტყვით რაზე ისაუბროს. ესე ვიტყვი მაშინ, რომ ვიცი რა მოხდა. ჩემი ძმისგან თუ სხვა წყაროსგან მაგას
ხორვატიის ქუჩას მე არ ყოფილა შესაბამისად ვერანაირ ინფორმაციას ვერ მოგაწვით იმასთან დაკავშირებით ნახე თუ არა. თქვენ ხომ მიიღეთ თქვენს დროს ამოსაყვანად ხორავას 20? კი, მაგრამ არა ხორავას. აბა მიიღეთ. ის უშუალოდ თვითმფრინავი არ არის ხორავას 20-ში მოხდა ტრაგედიის, თუმცა ფლობს ინფორმაციას თავისი ახლობლებისგან და ასევე სხვა ადამიანებისგან, რომლებიც იქ იმყოფებოდნენ. ჩვენ სწორედ ამ ინფორმაციის მიღება გვაინტერესებდა. მან მოვაწოდა ეს ინფორმაცია, რომელიც ბუნებრივია ჩვენს მიერ იქნება გადამოწმებული, როგორც სანდოობაზე, ისე რამდენად ეს იყო მართებული. აქ არის საუბარი დაფარვა შეუტყობინებლობაზე და მისი გამოკითხვაც კარკულ დეტალებთან დაკავშირებით იყო მნიშვნელოვანი და რაც საბოლოო ჯამში ალბათ დასკვნაში ასახვას პოვებს, მან მიუთითა მათ შორის კონკრეტულ პირებსაც. სწორედ მკ არის ის პირი ლუკა კალანდიას ძმა, რომელთან დაკავშირებითაც ევროპულმა საქართველომ გასცა რეკომენდაცია, რომ ის უნდა მიეცეს პასუხისგებაში დავით სარალიძის ჯგუფურად მკვლელობის თანამონაწილეობის ბრალდებისთვის. დროებითი საგამოძიებო კომისიის ბოლო სამუშაო დღეს, ანუ 3 აგვისტოს, ისინი მოусმენენ იუსტიციის მინისტრს, შინაგან საქმეთა მინისტრს და ყოფილ მთავარ პროკურორს ირაკლი შოთაძეს. მადლობთ ხუბლავა გვერდებოდა ღია ეთერში. მკვლელობა თბილისში გარდაცვლილია 40 წლამდე მამაკაცი, მას დაზიანება სავარაუდოდ ბლაგვის საგნით აქვს მიყენებული. გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ 100 მერვე მუხლით დაიწყო, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. შემთხვევის ადგილზე იმყოფება მარიამ ქურდიანი და ის ახლა ბოლო ინფორმაციას მოგვაწვდის. მარიამ, გისმენთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით პოლიტკოვსკაიას ნომერ 10-ში, სადაც არის კომპიუტერული მომსახურეობის ფირმა. სწორედ აქ მოხდა დილის საათებში მკვლელობა. თვითმფრინავები აცხადებენ, რომ როდესაც მიმდებარე ტერიტორიაზე ისინი სამსახურში მოვიდნენ, დილის საათებიდან უკვე სამართალდამცველები მუშაობდნენ ადგილზე. ისინი აცხადებენ, რომ მათ არც შეკამათების და არც გასროლის ხმა არ გაუგიათ. ისინი აცხადებენ, რომ არც სავარაუდო დამნაშავე არ დაუნახავთ. აქ ამ დრომდე რჩებიან ექსპერტ კრიმინალისტები, რომლებიც მიმდებარე ტერიტორიაზე მუშაობენ. ასევე აქ იმყოფებიან სამართალდამცველები, რომლებიც კითხავენ ოფისის თანამშრომლებს, ასევე მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული სამსახურების თანამშრომლებს. სავარაუდოდ ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც იყო 39 წლის, გარდაცვლილი არის ბლაგვის საგნის შედეგად მიყენებული დაზიანებით. მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება, შესაბამისად გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე მეტ კომენტარს ვერ გავაკეთებ. სროლის ხმა არ გაქვს. არა, არ ვიცი, არაფერი არ გამიგია აბსოლუტურად, არ ვიცი რა. დიდი ხანია რაც მუშაობს? დილიდან. რომელი საათი? მოვედი უკვე იყვნენ, 9 საათზე რომ მოვედი იყვნენ. რომელი საათიდან იმყოფება პოლიცია? დილის საათებიდან ადრე. დაახლოებით ხომ? 9-10 ალბათ დაახლოებით ეგრე. არ შეკამათების ხმა არ გაქვს? არ აქ ასევე იმყოფებოდა საქმის მწარმოებელი პროკურორი, როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, ის აცხადებს, რომ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე მეტ ბევრ დეტალზე ვერ ისაუბრებს, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე გაავრცელა განცხადებაში ნათქვამი არის, რომ გამოძიება მიმდინარეობს 100 მერვე მუხლით, რაც გულისხმობს განზრახ მკვლელობას და ისჯება თავისუფლების აღკვეთით 7-დან 15 წლამდე. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროში ასევე არ საუბრობენ სავარაუდო დამნაშავეზე. ჩვენ ვრჩებით აქ ასევე შეგახსენებთ, რომ იმყოფებიან სამართალდამცველები და მოვლენების განვითარების შესახებ აუცილებლად გაცნობებთ მომდევნო გამოშვებებში. მადლობთ მარიამ ქურდიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ღირსეული პარტნიორი 2018 ვაზენის სამხედრო აეროდრომზე ოფიციალური ცერემონიით გაიხსნა. მრავალეროვან სწავლებაში ჩართულმა სამხედროებმა სტუმრებისთვის სადემონსტრაციო ჩვენება მოაწყვეს. მომდევნო 15 დღის განმავლობაში კი წვრთნებს სხვადასხვა სამხედრო ლოკაციაზე გააგრძელებენ. გახსნის ოფიციალური ცერემონია წუთიერი დუმილით დაიწყო, რა დროსაც პატივი მიაგეს მისიებში დაღუპულ სამხედროებს. სიტყვით გამოსვლებისას კი აქცენტი გაკეთდა საქართველოს ნატოში გაწევრიანების უალტერნატივობაზე. მარიამ მენაბდე ჩაგვერთვება დეტალებით მოამბის ეთერში. ღირსეული პარტნიორის გახსნის ოფიციალური ცერემონია დასრულებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ 3000-მდე გამოცდილი სამხედრო უკვე საქმეზე გადავა, ანუ უშუალოდ დაიწყებს სამხედრო წვრთნებს. ამის ხილვის საშუალება ჩვენს ჰქონდა სადემონსტრაციო ჩვენებაზე და ახლა თქვენს გაქვთ ამ წვრთნების ხილვის საშუალება დაახლოებით ამ ჟანრში გაგრძელდება უკვე მომდევნო 15 დღის განმავლობაში მრავალეროვანი სამხედრო წვრთნები, რომელიც საქართველოში უკვე მე-4-ით ტარდება. სწორედ ჩრდილო ატლანტიკური ალიანსისკენ საქართველოს მისწრაფებას დაეთმო
თქმა, მთავარი, ესე ვთქვათ, გზავნილები ვაზიანის სამხედრო აეროდრომის ტრიბუნებიდან, სადაც საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, თავდაცვის მინისტრი და სხვა ჩვენი პარტნიორი და მოკავშირე ქვეყნების წარმომადგენლებმა ისაუბრეს და სადაც კიდევ ერთხელ ითქვა ის, რომ მსგავსი წვრთნები ეხმარება საქართველოს, რომ აიმაღლოს თავდაცვის უნარიანობა, რომ თავდაცვითი და შეტევითი ოპერაციები უფრო და უფრო მაღალ ეტაპზე გადაიყვანოს და რაც მთავარია გახდეს უფრო და უფრო თავსებადი ნატოს სტანდარტებთან. თქვენ ახლა გაქვთ შესაძლებლობა მოისმინოთ ის მთავარი გზავნილები, რომელიც ვაზიანის სამხედრო აეროდრომზე გაკეთდა. პატივცემულო ჯარისკაცებო, თქვენი მონაწილეობა ამ წვრთნებში არის გარანტია იმ სტაბილურობის, იმ მშვიდობის, რომელსაც ჩვენი ხელისუფლებები ემსახურებიან. დღეს თქვენ დგეხართ იმ ქვეყნის მიწაზე, რომლის 20%-ით სრულიად უკანონოდ არის ოკუპირებული ჩვენი რუსი მეზობლის მიერ. მაგრამ თქვენ დგეხართ იმ მიწაზე, რომელიც და იმ ჯარისკაცების გვერდით, რომლებიც ამ ტერიტორიას, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას მშვიდობით აღიდგენენ და მშვიდობით დაიბრუნებენ. ეს საერთაშორისო სწავლება არც ერთი ქვეყნის წინააღმდეგ არ არის მიმართული. იგი მხოლოდ და მხოლოდ რეგიონალურ უსაფრთხოებას, მშვიდობისა და სტაბილურობის გამტკიცებას ემსახურება, რაც დარწმუნებული ვარ, ყველა ერის ინტერესშია. დღეს, მეგობრებო, თქვენ გმასპინძლობთ ქვეყანა, რომლის ტერიტორიების დიდი ნაწილი არის სამწუხაროდ ოკუპირებული. მაგრამ ჩვენი პასუხი ამ ოკუპაციაზე და ამ უმძიმეს გამოწვევაზე არის მხოლოდ მშვიდობა და სტაბილური ქვეყნის მშენებლობა. შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების გამყარება საქართველოს უმნიშვნელოვანესი სამხედრო პოლიტიკური პრიორიტეტია. ნიშანდობლივია, რომ წლევანდელი რიგით მეოთხე ღირსეული პარტნიორი რუსეთის აგრესიის მე-10 წლის თავს ემთხვევა. საქართველოს ხელისუფლება და ხალხი ასევე საერთაშორისო თანამეგობრობა დაბეჭდებით მოითხოვს ოკუპაციისა და მცოცავების შეჩერებას და რუსეთის ჯარების გაყვანას საქართველოს ტერიტორიიდან. ოკუპაციის მიუხედავად, საქართველო ბოლო წელიწადში კიდევ უფრო დემოკრატიული, ძლიერი და სტაბილური სახელმწიფო გახდა, რაც ჩვენი შეიარაღებული ძალების დამსახურებაცაა. მოცემული სწავლება ღირსეული პარტნიორის სახელს ატარებს, სახელწოდება კი დიდწილად ჩვენი ჯარისკაცების სიმამაცის და თავდაუზოგავი შრომის შედეგია. ჯერ ერაყში, ამჟამად კი ავღანეთში კოალიციურ ძალებთან ერთად საქართველო 870 სამხედრო მოსამსახურით, როგორც ერთ-ერთი უმსხვილესი კონტრიბიუტორი ქვეყანა განაგრძობს მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მონაწილეობას. ეს სწავლება სწორედ ჩვენი ერთობლივი ღირსეული პარტნიორობის სიმბოლოა. როგორც იცით, წლევანდელ სამხედრო წვრთნებზე გაზრდილია როგორც ჯავშანტექნიკის რაოდენობა, ასევე სამხედროების რაოდენობაც, მათ შორის გერმანიისა და შეერთებული შტატების მხრიდან. დღეს ჩვენ შესაძლებლობა გვქონდა გავსაუბრებოდით ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული გვარდიის მეთაურებსაც, მათ შორის და მათგან წლევანდელ წვრთნებთან დაკავშირებით კონკრეტული ინფორმაცია მიგვეღო და მათი შეფასებები მოგვესმინა. წვრთნებს სამი მიზანი აქვს. პირველი არის სამხედროების მზადყოფნის გაძლიერება, რომ ჩვენი სამხედრო ძალები ბრძოლის უნარიანი იყოს, ჯარისკაცები კარგად მომზადებული და სხვა პარტნიორი ქვეყნების სამხედროებთან ინტეგრირებული. მეორე, შეერთებული შტატების მხრიდან პარტნიორების დახმარება და საქართველოს შეერთებული შტატების ძლიერი პარტნიორია. წვრთნები მოიცავს დაგეგმვას, ლოგისტიკას, სარდლობის მიერ მართვას. ჩვენი მიზანია დავამყაროთ ახლო ურთიერთობები. მესამე ფაქტორია, რომ შეერთებული შტატებსა და საქართველოს განსაკუთრებული ურთიერთობა აქვთ. ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს და ერთმანეთისგან ვსწავლობთ. ძალიან მნიშვნელოვანი წვრთნაა საქართველოსთვის, ნატოს მოკავშირეებისთვის და ევროპელი პარტნიორებისთვის. გსურს წვრთნები ევროპაში და მათ შორის საქართველოშიც თავისუფლად ტარდებოდეს. ჩვენი მიზანია ურთიერთთავსებადობის გაძლიერება. საქართველო ძლიერი სტრატეგიული პარტნიორია. ძალა პარტნიორობაშია. ეს ლოზუნგი უკვე მეოთხედ გაჟღერდა საქართველოს ტერიტორიაზე, წვრთნები კი გრძელდება და იგი უკვე მომდენო 15 დღის განმავლობაში ნორიოს საწვრთნელ ბაზაზე და ვაზიანის სამხედრო აეროდრომსა და პოლიგონზე გაგრძელდება.
ეს მარიამ მენაბდე იყო. სახალხო დამცველი აგვისტოს ომის 10 წლის თავთან დაკავშირებით საოკუპაციო ხაზის მიმდებარედ მცხოვრებ და კონფლიქტით დაზარალებულ მოსახლეობასთან შეხვედრებს მართავს. ადგილობრივების პრობლემები ნინო ლომჯარიამ სოფელ ბერშვეთის მოსახლეობასთან შეხვედრისას მოისმინა. სახალხო დამცველი ასევე გაესაუბრა საოკუპაციო რეჟიმის მიერ გაწაცებულებს, რომლებიც ეგრეთ წოდებული სასურსკვეთის ბრალდებით იყვნენ ცხინვალის იზოლატორში გადაყვანილი. სახალხო დამცველი ბოლო პერიოდში საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან უკანონოდ დაკავებული საქართველოს მოქალაქეების მიმართ არასათანადო მოპყრობაზე საუბრობს. გამყოფი ხაზის მოსაზღვრე სოფლებში მცხოვრები მოსახლეობის მთავარ ერობად კი სასმელი წყლის არარსებობას ასახელებს. მოსახლეობასთან შეხვედრის შემდეგ სახალხო დამცველი მათგელზე მივიდა, სადაც მავთულხლართებია დამონტაჟებული. აი არაფერი, დასავლეთი წყალი არა. აგვისტოს ომიდან 10 წლის თავზე თბილისის მეგობარი ქვეყნებიდან მაღალი რანგის სტუმრები ეწვევიან. 6-7 აგვისტოს თბილისში პოლონეთის, ლიეტუვას, ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრები და უკრაინის ვიცე-პრემიერი ჩამოვლენ. ვიზიტის ფარგლებში სტუმრები მონაწილეობას მიიღებენ საგარეო საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით დაგეგმილ მრგვალი მაგიდის ფორმატის შეხვედრაში მშვიდობის და უსაფრთხოებისთვის 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომიდან 10 წლის შემდეგ. ასევე მოინახულებენ საოკუპაციო ხაზს, პატივს მიაგებენ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულთა ხსოვნას და შეხვედრებს გამართავენ საქართველოს ხელისუფლებასთან. საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მარიხუანას მოხმარებისთვის სანქციების გაუქმების გადაწყვეტილებას ანტისახელმწიფოებრივს უწოდებს დეკანოზი დავით ნოზაძე. დეკანოზი აცხადებს, რომ ასეთი მნიშვნელოვან საკითხებზე გადაწყვეტილების მიღება რეფერენდუმის ჩატარების გზით უნდა ხდებოდეს. დეკანოზის განცხადებით, ნარკოდანაშაულისთვის სასჯელოდ მძიმე შრომა უნდა დაწესდეს. 1000 სამუშაოებია გაზონების შელამაზება, რაღაცა საპირფარეობის დალაგება შეიძლება საზოგადოებრივ ბენზინის ჩამოსხმა შეიძლება 1000 სამუშაოები შეიძლება. და როგორც საათში ანაზღაურებია ამ საათებს გაივლის და განთავისუფლოს შემგამსაჯელს. არ უნდა ამის გაკეთება, არ უნდა მიიღოს ნარკოტიკი. პრემიერიც, მინისტრებიც, პარლამენტარებიც, სასულიერო პირებიც ის ვისაც საერთოდ უყვარს სამშობლო და უყვარს ადამიანი თუ უყვარს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს არ იყოს ნებადართული. სენაკში ყოფილი პროფტექნიკუმის შენობაში ჩასახლებულმა დევნილებმა საპროტესტო აქცია გამართეს, როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, უკვე წლები არ მიეწოდებათ სასმელი წყალი. მათი თქმით, სამი კორპუსი, სადაც 300-მდე ადამიანი ცხოვრობს, საკანალიზაციო მილების გარეშეა დარჩენილი. მოსახლეობა სენაკის მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენელი შეხვდა და მათ პრობლემების უმოკლეს დროში მოგვარებას დაპირდა. დიდი ათის გამარჯვებულმა გუნდმა ლოკომოტივმა უსახსრობის გამო შესაძლოა კონტინენტის ფარზე ვერ იასპარეზოს. ამის შესახებ კლუბის მთავარმა მწვრთნელმა თემურ მედიაშვილმა მოამბესთან საუბარში განაცხადა, თბილისური კლუბი საქართველოს 10-გზის ჩემპიონია 2018-2019 წლების სეზონზე. მედიაშვილის გუნდი, როგორც ქვეყნის გამარჯვებული მიწვეულია ევროპის ჩემპიონატზე პირველ ადგილზე გასვლის შემთხვევაში, რაც ლოკომოტივის თავკაცის თქმით რეალური ამოცანაა, თბილისურ კლუბს ჩელენჯ კაპის ტურნირზე შეიძლება მონაწილეობის მიღება. უსახსრობის გამო გუნდის შეჯიბს და გამოსვლის საკითხი ჯერ კიდევ გაურკვეველია. მთავარი მწვრთნელის თქმით, იმ შემთხვევაში თუ სპონსორი არ გამოჩნდება, ლოკომოტივი ტურნირზე მონაწილეობას ვერ შეძლებს. რამდენიმე წუთის წინ რაგბის კავშირმა საკუთარ ვებგვერდზე გავრცელა განცხადება, ქართული რაგბის მმართველი ორგანო უერთდება ლოკომოტივის განცხადებას და მოუწოდებს კერძო სექტორს მხარში დაუდგნენ საქართველოს ჩემპიონს. სურვილი დიდი გვაქვს, ჩვენ ძალებს არ აღემატება ამ ტურნირის მოგება. შაშან ბათუმმა ნახევარფინალი თამაშა და წააგო რუმინელებთან, შეეძლო კეცა თამაში. მაგრამ აუცილებელი რო არის ეს თამაშები ჩვენი განვითარებისთვის და რეგბის პოპულარიზაციისთვის აუცილებელია. თბილისში ჩამოვიყვანთ 4 გუნდს, იტალიის, გერმანიის, საფრანგეთის არ იქნება. რუმინეთის და რუსეთის გუნდებს. იმედი გვაქვს მოვიგებთ. ერთადერთი რაც ხელს გვიშლის, ეს ის უსახსრობაა, რომელიც ახლა საერთოდ ჩვენ რეგბის და ჩვენ გუნდს აქვს. ყველაფერი ჩავდეთ იმისათვის, რომ გავხდარიყავი ჩემპიონები და შემდეგ გვიასპარეზა ჩელენჯ კაპზე. რაოდენს სამწუხაროც არ უნდა იყოს, გაჟღერდა სწორედ ეს პრობლემა, რომ დაფინანსების მხარე არ ვიცით, ამდვილად არ ვიცით, ვის უნდა მივმართოთ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ქვეყანაში არის კეთილი ხალხი და შესაძლებელი არის ეს თანხების მოძიება. ჟურნალ ივერიელნის პრეზენტაცია ჟურნალისტმა დარიჯან კვარაცხელიამ სამეგრელოსა და ზემოსვანეთის რეგიონის მოკლე ისტორია და რეგიონში განხორციელებული უნიკალური პროექტები, მუზეუმების და კულტურული მემკვიდრეობის უძველესი ძეგლები, კოლხური ოდის და სხვა მრავალი საინტერესო ფაქტები ერთ სივრცეში გაერთიანა, როგორც ავტორი თავად ამბობს, ჟურნალი ერთგვარი გზამკვლევი ადამიანებისთვის, ვისაც აქვს სურვილი სამეგრელოს როგორც უძველეს, ასევე თანამედროვე ისტორიას გაეცნოს.
წლის შემდეგ ცხოვრობდა დავით ნარმანიას ხედავ ჩვენი ქალაქის ყოფა. გაეცნობით სამეგრელოს ისტორიას, კოლხეთის ისტორიას, ლეგენდას კოლხეთზე. აქ განთავსებულ ეკლესია მონასტრებს, რომლებიც მინდა გითხრათ, რომ უნიკალურია და ისეთ რაღაცებს ნახავს მკითხველი, რომელიც შეიძლება არც იცოდა, რომ ამ რაიონში არსებობდა. ეს იქნება გზის მასწავლებელი იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს სურვილი დალაშქროს ჩხოროწყუს რაიონიდან ნახოს მღვიმეები. ჟურნალ ივერიელნის ეს ნომერი ეძღვნება მთლიანად სამეგრელოს. სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ეს კუთხე დაგვეჩაგრა ტურისტული თვალსაზრისით არ არის სათანადოდ ყველა სიძველე შეტანილი ტურისტულ მარშრუტებში, არ არის კოლხეთის ბუნებრივი ღირსშესანიშნაობები სათანადოდ ცნობილი არათუ უცხოელისათვის, არამედ ზოგჯერ ქვეყნის შიგნით მცხოვრები ადამიანებისათვის. ამიტომ ამ ჟურნალმა შეიძლება ითქვას, ეს ნიშა ძალიან ღირსეულად დაიკავა. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობები, თქვენ კი დღის სიახლეები ნახეთ ერთი TVG-ზე. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. შეჭერდით. ყურადღებით იყავით. ვაპირებთ თქვენი საზრიანობა შევამოწმოთ. შეხედეთ სურათს თქვენს ეკრანზე. ერთი კითხვა უნდა დაგისვათ. თუ ეს ავტობუსი მოძრაობას დაიწყებს წინ, რა მიმართულებით წავა? მარჯვნივ თუ მარცხნივ? ნათელი არ არის, ხომ ასეა? სანამ ფიქრობთ, გაოცდებით, როცა გაიგებთ, რომ 10 წელზე ნაკლები ასაკის ბავშვების 80% შეუძლია მაშინვე უპასუხოს. მაშინ რატომ არის ეს კითხვა რთული? ეს არის შოუ თქვენს ტვინსა და ყველაფერზე, რაც არ იცით. საოცარია, ხო ასეა. ჩაგიტარებთ ტესტებსა და ექსპერიმენტებს, რათა დაგანახოთ, რაოდენ ნაკლებად აღიქვამს ტვინი იმას, თუ როგორ არის სამყარო მოწყობილი. გაოცდებით. ღმერთო, იკითხავთ. როგორ ვერ მივხვდი ამას? თუ თამაში აკვდებით, იმაზე ჭკვიანი და მოხერხებული გახდებით, ვიდრე იყავით. გნახავთ, გაეცანით იმას, რაც არ იცით. არა. გონების თამაშებს. გონების თამაშები. ყოველდღიურ საქმიანობას მარტივად ვუმკლავდებით. ვატარებთ მანქანას, ვამზადებთ საჭმელს, ვიყენებთ კომპიუტერსა და ვლაპარაკობთ ტელეფონით. მაგრამ გიფიქრიათ იმაზე, რაც არ იცით. არ გულისხმობთ იმას, რაც სკოლაში ისწავლეთ ან არ ისწავლიათ. იგივე შეკითხვა დავუსვათ კოლეჯის სტუდენტებს. შემცვლელი მასწავლებელი, მისტერ სილვა. მოვდივართ სკოლაში, ვსწავლობთ ისტორიას, მათემატიკას, მაგრამ ხშირად არ ვსწავლობთ, თუ როგორ არის სინამდვილეში სამყარო მოწყობილი. დაფიქრდით იმ ნივთებზე, რასაც ყოველდღიურ ცხოვრებაში ვიყენებთ. თუნდაც ეს ელვა შესაკრავი. მარტივად გამოიყურება, მაგრამ იცით როგორ მუშაობს? გაჩერდით ერთი ძამით. ცოტა ხანი დავფიქრდეთ ამაზე. სავარაუდოდ ელვა შესაკრავს ყოველდღე იყენებთ, მაგრამ როგორ მუშაობს? როგორ კრავს ეს მარტივი მოწყობილობა კბილების ორ წყებას, რომელსაც ხელით ვერ შეკრავთ? ამის ახსნა ძნელია? მალე აგიხსნით. არ არის საჭირო სრულად იცოდეთ იმისთვის, რომ ჩემი მეგობრის მსგავსად ხარვეზი გამოასწოროთ. სიმართლე ის არის, რომ არ ვიცით რამდენი რამ არ ვიცით. მიაქციეთ ყურადღება, თამაში ნომერი 1. დავუბრუნდეთ ავტობუსს. მიხვდით, რომელი მიმართულებით დაიწყებს მოძრაობას თუ წინ წავა. პასუხია მარცხნივ. მაგრამ რატომ? ადრე გითხარით, რომ 10 წლამდე ასაკის ბავშვები ამას სწორად მიხვდნენ. ეს ავტობუსი საიდკენ წავა? აქეთ. ეს წინა მხარეა? ხო, კარი მეორე მხარესაა. აქეთ.
იქით. აი იქით. კარი ავტობუსის მეორე მხარესაა. ასე რომ ავტობუსის მძღოლს შეუძლია მგზავრები ტროტუარზე ჩამოსვას. ეს აიდან იცით? საზრიანები ვართ. საზრიანები ხართ. შანკარ ვედანტამი გვიყვება პროცესების შესახებ, რომლებიც ჩვენი ცნობიერების მიღმა ხდება. რატომ არის ავტობუსთან დაკავშირებული შეკითხვა რთული დიდებისთვის და ადვილი ბავშვებისთვის? დიდისთვის რთულია აღიქواس მარტივი ნახატი, როგორც ფუნქციონირებადი ავტობუსი. სანამ ამას დაუკვირდებით, უფრო ფართოდ შეხედეთ სურათს. ამას ყოველდღიურ ცხოვრებაში ხვდებით. გამუდმებით ვაწყდებით პრობლემებს, რომლებსაც ვერ ვწყვეტთ. საკუთარ თავთან გულახდილი რომ ვიყოთ, ამას ვაღიარებდით. ფსიქოლოგებს ამისთვის ტერმინიც აქვთ. ცოდნის ილუზია. კითხვა ავტობუსზე ხება თუ ელვა შესაკრავის მუშაობის პრინციპს, twini მაშინვე ცდილობს პასუხის პოვნას. ეს გადარჩენის ძირითადი მექანიზმია, რათა იგრძნოთ, რომ ყველაფერი კონტროლის ქვეშ გაქვთ. არავის მოსწონს დაბნეულობა და უპასუხოდ ყოფნა. რათა დავინახოთ, როგორ ავსებს twini ცოდნის სიცარიელეს, საკმარისია დეტალურად აღწეროთ, როგორ მუშაობს კონკრეტული მექანიზმი. ჩავატარებ ექსპერიმენტს, რომელიც ფსიქოლოგმა რებეკა ლოუსონმა შექმნა. შეძლებენ სტუდენტები ამ მარტივი ტესტის ჩაბარებას. თქვენს დღევანდელ დავალებას ჰქვია დახატეთ ველოსიპედი. ყველას გივლიათ ველოსიპედით. ვინ იცის, როგორ გამოიყურება ველოსიპედი? კარგია. მარტივად ჟღერს, არა? ნახოთ, როგორ გაუმკლავდებით ამ დავალებას. გაჩერდით. მიაქციეთ ყურადღება. შეხედეთ ველოსიპედის 4 გამოსახულებას. ამ ველოსიპედებიდან მხოლოდ ერთი დადის და თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, რომელია ის. ამოირჩიეთ? დაიმახსოვრეთ პასუხი. მივაკითხოთ სტუდენტებს. გთხოვთ ველოსიპედით იაროთ ტროტუარზე. მონაწილეთა 90%-ზე მეტმა ნამდვილი ველოსიპედი ვერ დახატა. ძნელია საზრიანი ადამიანებისთვის დახატონ ველოსიპედი. ჩვენ შევქმნით ეს ველოსიპედები იმ ძირითადი შეცდომებით, რასაც ადამიანები ველოსიპედის დახატვისას უშვებენ. გაგეხარდებათ იმის გაგება, რომ ბევრმა სწორედ ასეთი შეცდომები დაუშვა. შეძლებთ ნორმალური ველოსიპედის შერჩევას. პირველი ეს თეთრი ველოსიპედია. კარგი ენ. აბა მითხარი. რა არის არასწორად შენს ნახატზე? რა სჭირს ველოსიპედს? იქ ზედმეტი საყრდენი მაქვს. რაც აკეთებს რას? ასე მართვას ვერ შევძლებ. ვერ შეძლებ მართვას. მაშინ დაჯექი ველოსიპედზე და კამპუსს წრე დაარტყი. მეტიც და არ არის საჭირო. გაჩერდი. მეგონა შევძლებდი ველოსიპედით გავლას, მაგრამ არ გამომივიდა. ასეთია ენის ველოსიპედი. ვარიანტი A. ეს ამოირჩიეთ? თუ ასეა, შეცდომა დავუშვით. გავაგრძელოთ. არა. ლორენ, შეგიძლია მითხრა რა შეცდომა დავუშვი? მგონი უკუღმა დავხატე. ასე მგონია. გაოცებული ხარ, რომ ასეთი რამ გაგერია? კი, გაოცებული ვარ. მეგონა ვიცი როგორ დავხატო, ზარიც კი დავუხატე. გინდათ ნახოთ როგორ გაივლის? არა, არ მუშაობს. მეგონა სწორად დავხატე და ვერ მივხვდი, რომ უკუღმა იყო. ლორენის ველოსიპედი ასე გამოიყურება. ვარიანტი B. თუ ეს ამოირჩიეთ, არ გაგიმართლათ. დარჩა ორი ველოსიპედი. დალტონის ველოსიპედი გავს ვარიანტ C. ეს ამოირჩიეთ? ესეც არასწორია. მას პედლების ადგილიც არ აქვს. ლამაზია. თუ აირჩიეთ ვარიანტი D, რომელიც ვესლის ველოსიპედს გავს, გილოცავთ. ველოსიპედს იმსახურებთ. იდეალური დახატე. და არ მეგონა. აი ასე. მუშაობს. ხო. გნახავთ. ჩვენს მიერ შექმნილი სამყაროს მენტალური მოდელები ყოველთვის სწორი არ არის. twins არ მოსწონს, როცა თავს დარწმუნებულად არ გრძნობს. მაქსიმალურ კომპენსირებას ახდენს და რწმენას გვმატებს.
უკვე ნახეთ რა ძნელია ბევრისთვის ნამდვილი ველოსიპედის დახატვა. ალბათ ასევე რთულია იმის ახსნა, როგორ მუშაობს ელვაშესაკრავი. როგორ მუშაობს ელვაშესაკრავი? სასრიალო, რომელსაც წევთ, კაუჩის მსგავსად არის დამზადებული, რათა კბილები ერთი მიმართულებით ერთმანეთს ჩაეჭიდოს და განცალკევდეს, როცა ხსნით. მარტივია, არა? თუნდაც არ იცოდეთ, როგორ მუშაობს ბევრი რამ. ტვინი თვლის, რომ იცის. იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ეს ილუზია, ტვინი ეცდება მოგაჩვენოთ თითქოს იცის, ვიდრე აღიაროს, რომ არ იცის. ცოდნის ეს ილუზია გიჩენთ დაცულობის მცდარ განცდას იმის შესახებ, რაც თქვენი აზრით იცით, ასევე ტვინს ზედმეტ რწმენას მატებს. არ გჯერათ, რომ ტვინი თავდაჯერებულია. ილუზიონისტი აპოლო რობინსი შეეცდება დაამტკიცოს, რომ ცდებით. ყურადღება მიაქციეთ. მინდა რომ გეთამაშოთ. აპოლო ქუჩაში ადამიანებს მარტივ შეკითხვებს დაუსვამს. თქვენ შეგიძლიათ ითამაშოთ. თითოეულ კითხვაზე ზუსტი პასუხი არ მოგეთხოვებათ. გვიპასუხეთ მიახლოებით. თუ გითხავენ, რამდენი კონტინენტი არსებობს და ფიქრობთ, რომ დაახლოებით 7 კონტინენტია, დაასახელეთ ფარგლები, რომელიც სწორ პასუხს მოიცავს. მაგალითად 4-დან 12-მდე. გასაგებია? კარგი. მზად ხართ? გარანტიას გაძლევთ, რთულია. ეს ბიბლია. რამდენი წიგნი შედის ძველ აღთქმაში? გახსოვდეთ, ფარგლები უნდა დაასახელოთ. დარწმუნებული ხართ პასუხში? ჩვენ კი დარწმუნებული ვართ, რომ ცდებით. რამდენი წიგნისგან შედგება? მიახლოებით. 10. ესე იგი 10. მაქსიმუმ რამდენი იქნება? 15. 15. 7. კარგი. მაქსიმუმ რამდენი იქნება? 25. როგორ გონიათ? განსაზღვრეთ? პასუხია 39. 39 წიგნისგან. თქვენ უნდა განგესაზღვროთ ის ფარგლები, რომელიც სწორ პასუხს მოიცავდა. არც ისე მარტივია. კიდევ ვცადოთ. რამდენი ქვეყანაა აფრიკაში? აფრიკის ქვეყნების რაოდენობა 17. მაქსიმუმი 30. კარგი. მაქსიმუმი 24. გააქვთ პასუხი? ნამდვილად ჯდება სწორი პასუხის ფარგლებში. სწორი პასუხია 47. აბა როგორ გამოვიდა? უკეთესად? მაპატიეთ, შეგეშალათ. მიგვირს. რა კავშირი აქვს თამაშ თვითდაჯერებულობასთან? გაფიქრდით, სავარაუდოდ წარმოდგენა არ გქონდათ, რამდენი ქვეყანაა აფრიკაში. როგორ განსაზღვრავთ ფარგლებს თუნდაც მიახლოებით? თითქმის ყველა მონაწილემ მინიშნების გარეშე ძალზე მცირე ფარგლები დაასახელა. ხვდებით? სწორი პასუხები არ გჭირდებათ. მისისიპის სიგრძე მილებში. რამდენია? 1. კარგი, მაქსიმუმ 3000. მიღებულია. გილოცავთ, სწორად გაიგეთ. მივხვდი. მხოლოდ უკიდურესი ფარგლები უნდა დაასახელოთ. თუ პასუხები თქვენს ფარგლებში არ შედიოდა, მონაწილეთა 79%-ის მსგავსად თვითდაჯერებული ხართ. რა არის თვითდაჯერებულობის მიზეზი? თვითდაჯერებულობის ეფექტის ერთ-ერთი ახსნა არის ის, რომ ტვინში გამუდმებით მიმდინარეობს ბრძოლა. და მის შესაჩერებლად ტვინი ცდილობს დამალოს ის, რომ რაღაც არ იცით. მაგალითისთვის ავიღოთ შემდეგი თამაში. შეჭერდით. ყურადღებით. ახლა ტესტ ჩაგიტარებენ. მხოლოდ ის მინდა, რომ პატარა რაღაც წამიკითხოთ. მინდა ეს წარწერა ახლა ხმამაღლა წამიკითხოთ. მე მოვიცდი. გაზაფხული ნიუ-იორკში. წაიკითხეთ? კარგი. სხვები ვნახოთ. გაზაფხული ნიუ-იორკში. კარგი. არაფერია ამ წინადადებაში უჩვეულო. არა. გაზაფხული ნიუ-იორკში. გაზაფხული ნიუ-იორკში. გაზაფხული ნიუ-იორკში. შვენიერია ბიჭებო. ყველაფრ თანხმდებით, რომ აქ წერია გაზაფხული ნიუ-იორკში. კიდევ ერთხელ ხმამაღლა წაიკითხეთ. თუ ფიქრობთ, რომ აქ სწორედ ეს წერია, როგორც ყველა სხვა გამოკითხული ცდებით. ზოგი შეიძლება მივხვდა,
მაგრამ დანარჩენი ვერ ხვდება, რაზე ვლაპარაკობთ. კიდევ ერთხელ წაიგითხავთ? კარგი. შეხედეთ თითოეულ სიტყვას წინადადებაში. კარგი. ხმამაღლა. გაზაფხული ნიუ-იორკში. გაზაფხული ნიუ-იორკში. გაზაფხული? კიდევ ერთხელ. გაზაფხული ნიუ-იორკში. საოცარია. დაიჯერებ თუ გეტყვით, რომ აქ რაღაც ზედმეტია. მაგალითად, ზედმეტი სიტყვა. გაზაფხული ნიუ-იორკში. თუ გეტყვით, რომ წინადადებაში არის სიტყვა, რომელიც მეორდება. გაზაფხული ნიუ-იორკში. გაზაფხული ნიუ-იორკში. გაზაფხული ნიუ-იორკში. არტიკლითაა. ღმერთო ვერ დავინახე. სორია. ეს ადჯერ მაინც აიკითხეთ, სანამ გეტყოდით. ხომ ასეა? ცხენია. არა, ნუ გწვენიათ. რადგან ხდება ხოლმე? ეს იმიტომ ხდება, რომ კითხვის დროს თვალები ყველა სიტყვას არ აკვირდება. ტექსტის მონაკვეთს ირჩევთ, twins კი ავალებთ ამ მონაკვეთიდან აზრი გამოიტანოს. მარტივი კითხვითი დავალების საშუალებით ვიგებთ, რა სიტყვისებს twin-ი. სიტყვებს ისე ტოვებს, რომ ამას ვერაცნობიერებს. twin-ი ცდილობს, რაც შეიძლება ნაკლები ინფორმაცია მოგაწოდოთ. ეს ნიშნავს, რომ დიდი მოცულობის ინფორმაციას უყურადღებოდ ტოვებს. ხედავთ? twin-ი ყველაფერზე წავა, რომ სწორი პასუხი მოიფიქროს. კიდევ ერთი ტესტი. ეცადეთ დაიმახსოვროთ ყველა სიტყვა, შემდეგ კი კითხვას დაგისვამთ. მზად ხართ? დავიწყოთ. ქვანახშირი, ცხელი, ლიანდაგი, რკინა, ურიკა, ტვირთი, ძრავა, ცეცხლი, სინათლე, სამუხრუჭე ვაგონი. კარგი. გასაგებია? დაიმახსოვრეთ სიტყვები. გამოივლის მეორე მატარებელი. ამ 4 სიტყვიდან რომელი ეწერა პირველზე? სწრაფი, გზა, ხე, საათი. კიდევ შეხედეთ. კარგი, აირჩიეთ. სანამ პასუხს გეტყვით, ნახოთ რას ფიქრობენ სტუდენტები. დაიმახსოვრეთ? გონი კი? ვნახავთ. აბა რომელი სიტყვა ეწერა პირველ მატარებელზე? გზა. გახსოვთ გზა? კი, კარგი. სიტყვა გზა. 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 ეთანხმებით სტუდენტებს. ორივე მატარებელზე დაინახეთ სიტყვა გზა. მაშინ არ განსხვავდებით გამოკითხულ და 80%-ისგან. თქვენ შეცდით. რატომ არის პასუხი მცდარი? კიდევ ერთხელ შევხედოთ პირველ მატარებელს. გვჭირდება სიტყვა გზა. ქვანახშირი, ცხელი, ლიანდაგი, რკინა, ურიკა, ტვირთი, ძრავა, ცეცხლი, სინათლე, სამუხრუჭე ვაგონი. გზა არც ერთ ვაგონზე არ ეწერა. დარწმუნებული იყავით, რომ ეწერა. სინამდვილეში მეორე მატარებლის არც ერთი სიტყვა არ იყო პირველი მატარებლის ვაგონებზე. თუ თვლით, რომ ეს უსამართლობაა, შეიძლება ეს ასეცაა. ახლა დროა სტუდენტებს სიმართლე უთხრათ. რატომ თვლის ყველა, რომ დაინახა სიტყვა, რომელიც არ ეწერა? ალბათ კონტექსტის გამო მოხდა. პირველ შემადგენლობაზე ყველა სიტყვა მატარებელს უკავშირდება. მეორე შემადგენლობაზე კი მხოლოდ სიტყვა გზა. ამიტომ ბევრ ადამიანს ეგონა, რომ ეწერა გზა. ეწერა ეს სიტყვა მატარებელზე? არა. არა. ეგონათ, რომ აშკარად დაინახეს სიტყვა, რომელიც სინამდვილეში იქ არ ეწერა. საოცარია. ამის გათვალისწინებით ვუფიქრდები, რა ხდება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს არც ისე სასიამოვნოა. ასეა. როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, twins შეუძლია არა მარტო ამოშალოს სიტყვა ცნობიერებიდან,
არამედ დაამატოს კიდეც იმის აღიარების ნაცვლად, რომ პასუხი არ იცოდა. Twin-მა დაიმახსოვრა სიტყვა, რომელიც იქ არ ეწერა. როცა უფიქრდებით რა გავლენას ახდენს ასეთი რამ ყოველდღიურ ცხოვრებაზე, ხვდებით, რომ ეს არის ცოდნის ილუზიის გამაოგნებელი ეფექტი. ილუზიონისტმა აპოლო რობინსმა კარგად იცის რა არის ცოდნის ილუზია. ის გაჩვენებთ რა ადვილად გონიათ, რომ რაღაც იცით, როცა არ იცით. ადამიანის გონებრივი შესაძლებლობების შესაფასებლად საუკეთესო ადგილი ბარია. მე მომწონს ეს თამაში, რადგან ის კარგად აჩვენებს თქვენს თავდაჯერებულობას. ზედმეტ თავდაჯერებულობასაც კი. პირველ რიგში ღრმად ჩაისუნთქეთ. გვაქვს 3 ჭიქა. აქედან 2-ს ვატრიალებთ. როცა გადმოატრიალებთ, 3-ვე სწორად უნდა იდგეს. გაქვთ 3 ცდა. 1 ცდაზე შეგიძლიათ 2-ის გადმოტრიალება. მზად ხართ? დიახ. 1, 2 განაპირა. შვენიერია. შემდეგ ეს 2 ერთად. ერთდროულად. არის, ხოჩახ. შეძელით. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ. 1, 2, 3. თქვენი ჯერია. 1, 2. სად შეგეშალათ? ვერ ხვდები. კიდევ ერთხელ ვცდით და ვნახავთ თუ გამოგვივა. ახლა თქვენ გააკეთეთ. დაიწყეთ ერთდროულად. შვენიერია. ერთი ცდაც. ღმერთო უნდა დავაყენო. პირით ზევით. ასე. ისევ შეძევით. მეორედ, ხოჩახ. თქვენი ჯერია, სერ. მიხვდით სად შეგეშალათ? ცადეთ კიდევ ერთხელ. ნახოთ. ცირედი თავდაჯერებულობა დაგჭირდათ. მიხვდით როგორ ხდება? იცით რა მოხდა? ეს უბრალოდ თამაშია. მე თავიდანვე ოდნავ გავართულე. შეგიძლიათ ეს თამაში სახლში ითამაშოთ. დაგჭირდებათ მხოლოდ 3 ჭიქა. დასაწყისში გადმოატრიალეთ 2 ცალი. ამის შესრულებისას ბევრი ადამიანი ზედმეტად თავდაჯერებულია. როცა აპოლო ამ ფოკუსს ასრულებს, შუაში ჭიქას პირით ზევით დგამს. ხოლო დანარჩენ ორს კი აბრუნებს. ეს თამაში ისეა შედგენილი, რომ Twin-ს 2 მცდარი მოსაზრება უჩნდება. პირველი, დარწმუნებული ხართ, რომ თამაში საკმაოდ ადვილია. და მეორე, ჭიქებს ისევე ვალაგებ, როგორც ეს ჩემთვის გავაკეთე. თუმცა როგორ განვალაგეთ, თქვენ დაგავიწყდათ. და თუ ვერ შეამჩნიეთ, ვერც ითამაშებთ. თავარია დაიმახსოვროთ შუა ჭიქა. Twin-ში ხდება ბევრი რამ, რაზეც წარმოდგენა არ გაქვთ. Twin-ი ყველანაირად ცდილობს არ გაგაგებინოთ ის, რაც არ იცით. იმისთვის, რომ რაც შეიძლება დიდხანს ირბინოთ ჰაერში. აპოლო რობინსმა კიდევ ერთი ფოკუსი მოგიმზადათ. უყურეთ. ამ გადაცემით გვინდოდა გვეჩვენებინა, რომ ზოგჯერ Twin-ი ზედმეტად თავდაჯერებულია. ახლა გიჩვენებთ ფოკუსს, რომელიც Twin-ის ამ თავისებურებებით სარგებლობს. შერშე ლაფამ. ან იპოვეთ ქალი. თვალი მიადევნეთ დედოფალს. აქ 3 დედოფალია. 3 დედოფალი და 1 რვიანი. 4-დან 3. ბევრი ჩათვლის, რომ შანსი დიდია. მაგრამ გახსოვდეთ. ზედმეტი თავდაჯერებულობის გამო შეიძლება აღმოჩნდეთ ცუდ მდგომარეობაში. თუმცა ისედაც ცხადია. გახმოვანებულია საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ. ახმოვანებდნენ მაია კოკოჩაშვილი, გიორგი ზანგური. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. თამბაქოს მოხმარება იწვევს ხორხის კიბოს. მოწევა მამნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. პირველ აგვისტოს საღამოს 8 საათზე მარტივი ლოგიკის საპრიზო გათამაშება იწყება. ჩართე მობილური, ჩაერთე თამაშში. შენ გაქვს შანსი მოიგო რეალური